როგორც გადაცემის დასაწყისში ვახსენებ, საქართველოს ინფლაცია 10 წლიან მაქსიმუმზეა, ეროვნული ბანკი ხშირად გაზრდილ ფასებს საგარეო ფაქტორებს უკავშირებს. რამდენად მართებულია კვლავ ასეთი მსჯელობა, ამის გარკვევას ICT-ის უფროს მკვლევართან დავით კეშელავასთან ერთად შევეცდებით. Madlobam, David stumrobistvis, ჩვენი sezonis პირველი stumari ხა და საინტერესო იქნება ვისაუბროთ იმ მდგომარეობაზე, რომელიც ამჟამად ინფლაციის გარშემოა. Ბოლო 10 წლის მაქსიმუმი გვაქვს 12.18% და რამდენად მართებული იქნება, რომ კვლავ საგარეო ფაქტორებზე მიმართოთ ისრები. Მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მიხარია, რომ პირველი სტუდენტი, პირველი სტუმარი ვარ თქვენი. მართალი გითხრათ, მე პირადად ფიქრობ, რომ გარე ფაქტორების როლი ამ შემთხვევაში არის საკმაოდ მაღალი, იმიტომ რომ ჩვენ მართლაც რო დავაკვირდეთ ახლა ჯგუფებს თვითონ ამ ინფლაციაში, რომელმაც რეალურად ეს მაჩვენებელი გამოიწვია, ალბათ ძალიან კარგად დავინახავთ ამ ყველაფერს. Ну უკვე ისაუბრეთ ამასთან დაკავშირებით, მაგრამ მინდა რომ გავამახვილო ყურადღება, რომ ინფლაციის მაჩვენებელში ჩვენ შემთხვევაში ყველაზე მაღალი წვლილით საკვები პროდუქტები სურსათი და უალკოჰოლო სასმელების კატეგორია გამოიყოფოდა და საინტერესო არის, რომ ერთ-ერთი მთავარი ძირითადი ფაქტორი, რომელიც განაპირობებს ძალიან მაღალ ინფლაციას ამ კატეგორიაში, არის მსოფლიოში საკვებზე ფასების მნიშვნელოვანი ზრდა. აი ჩვენ ახლა რო გადავხედოთ მაგალითად საკვების ფასების ინდექს მსოფლიოში და ვინახავთ, რომ ბოლო თვეებში მუდმივად გვაქვს წლიურ წელში საკმაოდ მაღალი ზრდა. აი თუნდაც ჩვენ ახლა აგვისტოზე ვსაუბრობთ და რო ავიღოთ აგვისტოს მონაცემ, მე ვნახავთ, რომ აი 33% არის გაზრდილი ეს მაჩვენებელი წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. და ამას ემატება რაღაცა სხვა ფაქტორების ერთობლიობა, რომელიც თვითონ ამ ინფლაციის მაჩვენებელს კარგად ჩანს. აი აღნიშნეთ მაგალითად ტრანსპორტის კატეგორია, რომელიც მეორე ყველაზე მსხვილი კატეგორია იყო თავისი კონტრიბუციით ამ ინფლაციის მაჩვენებელში და აქაც არის როგორც შიდა ფაქტორები, ასე გარე ფაქტორების ერთობლიობა, რომელიც იწვევს აქ მაღალ მაჩვენებელს. Ну პირველ რიგში ეს არის საწვავის ფასების ზრდა მსოფლიო ბაზარზე, რომელიც აშკარად და ცალსა და მეორე მხრივ ამ ბოლო პერიოდში ეს ფაქტორი შეიძლება გაძლიერდეს, აი ამ ტრანსპორტის შეზღუდვის პირობებში შეიძლება ცოტა ლოჯისტიკის გართულებაზეც ვისაუბროთ, რაც ამ ამაზეც უნდა მეკითხა. საზოგადოებრივი ტრანსპორტის შეჩერება რამდენად გააძვირებს ლოჯისტიკურ ხარჯებს და რამდენად ექნება ამას უკვე გავლენა მომავალში, იმიტომ რომ ჯერჯერობით სულ რამდენიმე კვირაა რაც ეს შეზღუდვა ამოქმედდა. Ალბათ მომავალში ექნება გარკვეული წნეხი ფასების დის მიმართულებით ამ ლოჯისტიკის საკითხსაც და მოგეხსენებათ ამ ყველა პროდუქციის ფასის დადგენაში მნიშვნელოვან როლს თამაშობს ეს ტრანსპორტირების და ლოჯისტიკის კომპონენტი და ამიტომ ეს დამატებით წნეხსაც შექმნის სავარაუდოდ. Ну ეს მომავალში უფრო გამოჩნდება, რამდენად დიდი იქნება წვლილი ამ ყველაფრის. რადგან თქვენც საგარეო ფაქტორებს მნიშვნელოვან როლს მიაკუთვნებთ, საინტერესოა რამდენად უნდა ველოდოთ უახლოეს პერიოდში საერთაშორისო ბირჟებზე მდგომარეობის დასტაბილურებას. რომ დელტა შტამი ახაც პრობლემაა და როდისთვის უნდა ველოდოთ რომ ინფლაცია საერთაშორისო დონეზე შემცირებას დაიწყებს? მართალი გითხრათ, უახლოეს მომავალში ასეთი მოლოდინები არ არსებობს, იმიტომ რომ ის ფაქტორები, რომლებიც განაპირობებენ ახლა მსგავს მაჩვენებლებს, ჯერ კიდევ ადგილზეა, არამოწურულა, ამიტომაც მე პირადად რაღაც უახლოეს მომავალში აქ სოფლიოში ფასების რაღაც ძალიან მნიშვნელოვან დრამატულ ცვლილებას არ ველოდები. მაგრამ ჩვენ უნდა გვახსოვდეს ის, რომ მაღალი ინფლაცია საქართველოში დაიწყო გაზაფხულიდან და შეიძლება გაზაფხულიდან ეს ბაზის ეფექტმა გარკვეულწილად იმოქმედოს და ინფლაციის მაჩვენებელი ცოტა შემცირდეს მიმდინარე მაჩვენებელთან შედარებით. მაგრამ მანამდე, აი წლის ბოლომდე და მომდევნო წლის პირველი ორი თვის განმავლობაში მე პირადად რაღაცა ინფლაციის მაჩვენებლის ძალიან მნიშვნელოვან შემცირებას არ ველოდები. ჩვენ ხედავთ, რომ აი წინა საარჩევნოთ მაგალითად მთავრობა არც ერთ შანს არ უშვებს ხელიდან, რომ არ ახსენოს მაღალი ეკონომიკური ზრდა, თუმცა ასეთი მაღალი ინფლაციის პირობებში საინტერესოა მოსახლეობაზე რამდენად აისახება თუნდაც ორნიშნა ეკონომიკური ზრდა, ისედაც სხვა მდგომარეობაშიც რთულია ხოლმე პირდაპირ ასახო ამ რიცხვების მოსახლეობის მდგომარეობაზე, თუმცა მაღალი ინფლაციის პირობებში და ამ მდგომარეობას მივიღებთ, საინტერესოა. Ну, მართალი გითხრათ, ჩვენ აქ ორი საკითხია. ჩვენ საუბრობთ რეალურ ეკონომიკურ ზრდაზე, სადაც ეს ინფლაციის მაჩვენებელი გათვალისწინებულია, თუმცა ეს თვითონ ეს ზრდა რამდენად აისახება მოსახლეობაზე, ეს კიდე ცალკე საკითხი. აქ მნიშვნელოვანი არის, რომელი სექტორები იზრდებიან და რამდენად შრომატევადი არის ეს სექტორები, რამდენად ბევრი ადამიანია ამ სექტორებში დასაქმებული, მარტივად რომ გითხრათ. ამიტომ
ბოლოს წლები ასე ვართ და ახლაც იგივე მდგომარეობა. ზრდის მაჩვენებლები მაღალი გვაქვს, მაგრამ მოსახლეობის საკმაოდ დიდი ნაწილი თავის თავზე ვერ გზნობს ამ მაღალი ზრდის მაჩვენებელს, იმიტომ რომ ზრდა ძირითადად რამდენიმე სექტორის რაღაც სწრაფი ზრდის ხარჯზე ხდება ხოლმე და იმიტომ განაპირობებს ეს ყველაფერი იმას, რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი საერთოდ ეჭქვეშაც კი აყენებს სტატისტიკას, იმიტომ რომ საკუთარ ჯიბეზე ნაკლებად გრძნობს ხოლმე ესეთ მაღალი ზრდის მაჩვენებელს და სკეპტიკურად არის განწყობილი. რა შეეხება ეროვნული ბანკის პოზიციას, მონეტარული პოლიტიკის ხდომა 15 სექტემბერს გამართება და საინტერესო იქნება ამ ხრივ რა მოლოდინები უნდა ჰქონდეს მოსახლეობას და ბიზნესს, თქვენი აზრით რა გადაწყვეტილებას მიიღებს, გამკაცრებს თუ არა კვლავ მონეტარულ პოლიტიკას ეროვნული ბანკი? Აქ ჩემი აზრით ორი რაღაცა არის მნიშვნელოვანი. პირველი, რომ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი უკვე საკმაოდ მაღალ დონეზეა, ან უკვე საკმაოდ კაცრია მონეტარული პოლიტიკა, თუმცა რადგან ინფლაციის მაჩვენებელი რაღაც მზარდი ტრენდით ხასიათდება, მაინც შესაძლებელია, რომ ცოტათი მაინც გაამკაცრონ განაკვეთი. და მეორე ფაქტორი, რაც აუცილებლად ყურადსაღებია, არის ის, რომ მონეტარულ პოლიტიკას უნდა გვახსოვდეს ეს ყოველთვის, რომ გადაცემის მექანიზმი აქვს გარკვეული პერიოდის დაყოვნებით. ანუ როცა ახლა გავამკაცრებთ მაგალითად მონეტარულ პოლიტიკას, ეს ფასებზე ასახვას პოვებს რამდენიმე კვარტლის შემდგომ. ამიტომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის მიმდინარე მაჩვენებელიც, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანია პროგნოზი რა არის ეროვნული ბანკის, როგორი იქნება ინფლაცია უახლოეს მომავალში. ალბათ ამის მიხედვით მიიღებენ ძირითადად. თუმცა ფაქტი, აქამდე მონეტარულმა პოლიტიკამ ჯერჯერობით მყისიერ გავლენა ვერ მოახდინა, მაინც მაღალი გვაქვს ინფლაცია და ამ შემთხვევაში რატომ ახდება თუნდაც ეკონომიკის უფრო გაშვება იმისათვის, რომ უფრო მაღალი იყოს ეკონომიკური ზრდა? ხო, აკაც ვერ ეწევა ეს ერთმანეთს. აკაც ესეც საკითხია. პირველი, ეს როგორც გამკაცრება დაიწყო, როგორც უკვე ვთქვი ამას დროის შემდგომ აქვს ეფექტი. მეორე არის ის, რამდენ ძლიერია თვითონ გადაცემის მექანიზმი, იმიტომ ჩვენ დიდი ხანია ვსაუბრობთ მაგალითად შორწაგვიყვანს ამაზე საუბარი, მაგრამ თუნდაც დოლარიზაციის საკითხზე, ანუ გადაცემის მექანიზმი იმდენად ძლიერი შეიძლება არ არის, როგორც გვინდა რომ იყოს ამ მონეტარული პოლიტიკის. რაც შეეხება მონეტარული პოლიტიკის შერბილებას და ამით ეკონომიკის წახალისებას, ცენტრალური ბანკის მთავარი მიზანი არის ფასების სტაბილიზაციის უზრუნველ ყოფა და მაშინ როცა ნებისმიერი ფორმით რაღაც საფრთხე ემუქრება მისი მთავარი მიზნის მიღწევას, არ უნდა გაგვიკვირდეს რომ უფრო გამკაცრებისკენ არის მიდრეკილი. საინტერესოდ, თქვენ რა შევას მისცემდით ეროვნულ ბანკს, რამდენად იქონიებს გავლენას კომონტარული პოლიტიკის გამკაცრება, ან უნდა გამკაცროს თუ არა კიდევ? მე პირადად ამ ეტაპზე იმ ინფორმაციით, რაც ახლა მაქვს, იმავე დონეზე დავტოვებდი მონეტარული პოლიტიკის განაკვეთს, არც გავამკაცრებდი, არც შევორბილებდი. რაც შეეხება ლარის კურსს, ხადია, ფასების დინამიკაში დიდი როლი უჭირავს გაცვლით კურსს. ხედავთ, რომ ივნისის შემდეგ გაცვლითი კურსი შედარებით სტაბილურია, ანუ ყოველ შემთხვევაში ისეთი ნახტომისებური ცვლილება აღარ გვქონია. რა პროგნოზები გვაქვს უახლოეს მომავალში, რამდენად იმოქმედებს კვლავ ლარის კურსი ინფლაციაზე, იმიტომ რომ ხედავთ, რომ ჯერჯერობით ამის ასე ვთქვათ საშიშროება არ არსებობს? ხო, ამ ეტაპზე სტაბილურია კურსი, ამიტომ კურსიდან მომდინარე წნეხი ინფლაციაზე არ გვაქვს, რაც კარგი რამ არის, იმიტომ რომ ეს წნეხიც რო ემატებოდეს ამ ყველაფერს, ალბათ წარმოგიდგენიათ ინფლაციის დონე რა იქნებოდა. ძალიან რთულია რომ პროგნოზი გავაკეთო თვითონ კურსი როგორ შეიცვლება მომავალში, ძალიან ბევრ ამეზეა დამოკიდებული. ჩვენ მაგალითად არჩევნები გვაქვს კარს მომდგარი, როგორი შედეგები ექნება არჩევნებს, როგორი იქნება პოლიტიკა არჩევნების შემდგომ, ხშირ შემთხვევაში არის ბუნდოვანი და ამიტომ გამიჭირდება რომ აქ რაღაც პროგნოზი გავაკეთე. ამასთან ერთვის ისიც, რომ ჩვენ ახლა ხედავთ, რომ საგარეო სტატისტიკა უმჯობესდება ასე თუ ისე, ხო, ანუ ექსპორტი იზრდება, ეს გზავნილებიც იზრდება და ამავდროულად ეს ტემპები რამდენად შენარჩუნდება მომავალში, აი ეს აღდგენის ცოტა გრძელვადიან პერიოდში, ნამდვილად რთული საპროგნოზო, ამიტომ მე პირადად გამიჭირდება პროგნოზის გაკეთება. რაც ახება აი ტურიზმს მაგალითად აგვისტოში 0.22 მილიარდით ჩემს გაუფასურდა ლარი დოლართან მიმართებით, როგორც წესი ზაფხულში უფრო მეტად გამყარებული არის ხოლმე სწორედ აი ამ ტურისტული ნაკადის მიხედვით. ახლა მორჩენილია უკვე ფაქტობრივად ზაფხულის ტურისტული სეზონი და აი შემოდგომიდან რა მოლოდინები შეიძლება გქონდეს ამასთან დაკავშირებით, რამდენად შეიძლება იმოქმედოს ამ ყველაფერმა გაცვლით კურსზე? რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვანი ფაქტორია. ზოგადად ტურიზმი ამ დროს სერიოზული წყარო იყო უცხოური ვალუტის შემოდინების და ცხადია გვესმის, რომ პანდემიის დროს იმ ტემპებთან ახლოსაც არ ვართ, რა ტემპებიც ჰქონდა პანდემიამდელ პერიოდში. მაგრამ არ უნდა დავგავიწყდეს, რომ სხვა ფაქტორებზეც, მაგალითად ეროვნული ვალუტის, უცხოური ვალუტის გადინებაზეც ამ პანდემიამ გარკვეული გავლენა იმოქმედა. ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ ახლა როგორია ეს ნაკადების მოძრაობა, ამაზე
გავამახვილოთ ყურადღება და აქედან გამომდინარე კონდეს პროგნოზი. ამ ეტაპზე ისეთი რაღაცა მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელმაც რაღაც სერიოზული ცვლილებები შეიძლება გამოიწვიოს, მაგალითად არჩევნებამდელ პერიოდში, ამ ეტაპზე არ ჩანს. Კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო სტუმრობისთვის. ცხადია განვაგზავნოთ თქვენთან თანამშრომლობას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საკითხი იქნება, რომელიც აუცილებლად საჭიროებს მნიშვნელოვან მიმოხილვას. Მე მაყურებელს შევახსენებ, რომ საუბრობდით ინფლაციაზე, რომელიც 10 წლის მაქსიმუმზეა. Ჩვენთან კი ICT-ის უფროსი მკვლევარი დავით კეშელოვა იყო სტუმრად.